საღამოში თობისა პირდაპირ ეთერში აღამის კურიერი მე ჟურნალისტი ნინო შუბლაძევა. მეგობარი აქტის განხილვა ვაშინგტონში და განცხადებები უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონზე, მოსალოდნელ სანქციებზე, სააკაშვილსა და ფერად რევოლუციებზე. ოქტომბერში არჩევნებია, თუ ეს არჩევნები გაყოლდება მაშინ როგორც უკრაინაში, შეიძლება მოხდეს კიდევ ერთი ფერადი რევოლუცია საქართველოში, თქვა ამერიკის ყოფილმა ელჩმა უილიამ კორტნი. პასუხმა თბილისიდან არ დააყოვნა. პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ საქართველოში უკრაინიზაციას არ დაუშვებენ. კიდევ უფრო მწვავე იყო პარლამენტის თავმჯდომარე, რომელმაც მძიმე სანახაობა უწოდა ჰელსინკის კომისიის ფარგლებში გამართულ მოსმენაზე ეგრეთ წოდებული მოწმის სახით მიწვეული ქართველების გამოსვლებს. ჩვენ ნახეთ ორი მოღალატე და არც ერთი მეგობარი, თქვა შალვა პაპუაშვილმა. მას შემდეგ, რაც ნატა საბანაძემ ქართველი მაღალჩინოსნების სანქცირების აუცილებლობაზე ისაუბრა. ვაშინგტონში ქართულ უცნობას ჩინეთთან გაზრდილი კავშირებით დაუწუნეს. ჩინეთთან სტრატეგიულ პარტნიორობას აკრიტიკებენ ოპოზიციაში. აფხაზეთიდან და ცხინვალიდან დევნილებზე გაეროს რეზოლუციაზე მხარდამჭერისგან ოფიციალურმა პეკინმა ტრადიციულად თავი შეიკავა. 103 ქვეყნიდან დევნილების დაბრუნებას აფხაზესა და ცხინვალის რეგიონში პირველად დაუჭირა მხარი სომხეთმა, რაც ქართული დიპლომატიის გამარჯვებად შეაფასა საგარეო საქმეთა მინისტრმა. ვინ როგორ აფასებს მეგობარი აქტის განხილვის დაწყებას და ვინ როგორ ხედავს სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობების დალაგებას? განსხვავებულ პოზიციებს მოვისმენთ დღეს ტრადიციულად ღამის კურიერში და ასევე ვეცდებით გავარკვიოთ, რა საარჩევნო სტრატეგიას გეგმავენ პოლიტიკური პარტიები და სალომე ზურაბიშვილის ქარტიაზე ხელმოწერის შემდეგ რა სახის გაერთიანებები შესაძლოა ვიხილოთ. პარტია ლელოდან ჩვენს კითხვებს სალომე სამადაშვილი, ქართული ოცნებიდან მაკა ბოჭორიშვილი და გირჩიდან სანდრო რაქვიაშვილი უპასუხებენ. ვიწყებთ სალომე სამადაშვილით, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. საღამოშვიდობის საქალბატონო სალომე, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. და ბუნებრივია მოგესალმებით, ბუნებრივია საუბარს დავიწყებ მეგობარი აქტით. ვიხილეთ ჩვენ ეს განხილვა ჰელსინკის კომისიის ფარგლებში, მოვისმინეთ შეფასებები თბილისშიც, როგორც ხელისუფლების, ისე ოპოზიციის მხრიდან. ხელისუფლება ამ ყველაფერს აღიქვამს როგორც ქვეყნიში და საქმეებში ჩარევას, ანტიქართული განცხადებებიც კი უწოდა შალვა პაპუაშვილმა იქ გაჟღერებულ განცხადებებს. თქვენ როგორ უყურებთ, რა მნიშვნელობა შეიძლება ქონდეს ამ დოკუმენტს მიღების შემთხვევაში? მე მინდა რომ პირველ რიგში აუხსნათ ჩვენ კიდევ ერთხელ თქვენს მაყურებელს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული ურთიერთობები და კავშირი, აი ამ გასული 30 წლის მანძილზე და მეტის ჩვენი სახელმწიფოს დამოუკიდებლობის, არის ქართულ ხალხთან და არა რომელიმე მთავრობასთან, რომელიც იმწუთას, ასე ვთქვათ, მართავს ქვეყანას, ხო? და ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა იყო ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი მრავალი მიმართულებით. მათ შორის მაგალითად თავდაცვის უნარიანობა, რომელიც დღეს საქართველოს აქვს, დიდწილად არის შექმნილი ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით. ამერიკის შეერთებული შტატების დახმარება ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი იყო საქართველოს ძალიან ბევრი მოქალაქის უბრალოდ ყოფითი პრობლემების მოგვარების თვისაც კი, აი მაგალითად რო გადავხედოთ დახმარებას, იმ უზარმაზარ დახმარებას, რომელიც ქართველი ხალხისთვის გაიღო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ამავე დროს მათი მხარდაჭერა ასევე ყოველთვის ეფუძნებოდა პრინციპს, რომ საქართველოში დემოკრატიული მართვის ფორმა აქვს არჩეული ქართულ ხალხს. და აქაც ამერიკის შეერთებული შტატები რომელიმე მთავრობას კი არ უჭერდა მხარს, არამედ მხარს უჭერს ქართველი ხალხის არჩევანს, რომ იცხოვროს დემოკრატიულ ქვეყანაში და დემოკრატიულ სახელმწიფოში. ეხლა, როდესაც ჩვენ აღმოვჩთით რეალობაში, როდესაც საქართველოში ხელისუფლება აქვს ფაქტიურად შეიძლება ითქვას მიტაცებული, ერთ ადამიანს, რუსული წარმომავლობის, ვთქვათ, ოლიგარქს, რუსული ფულით ჩამოსულ საქართველოში ოლიგარქს, რომელიც აცხადებს, რომ ფაქტიურად ბიძინა ივანიშვილმა გამოაცხადა, რომ ის უარს ამბობს დემოკრატიაზე და არაპირებს, რომ დათმოს ძალაუფლება ქვეყანაში, მიუხედავად იმისა, რომ ქართულ ხალხს უნდა თუ არ უნდა მისი არაფორმალური ოლიგარქიული მართველობის გაგრძელება, ცხადია, აბედოცაბ ეს არჩევნებზე გამოჩნდება ქართული ხალხის არჩევანი რა იქნება? ეს გავაკეთებ, რომ ქართულ ხალხს მივეხმარო დემოკრატიის დაცვაში. აუცილებლად და ეს რო გამოჩნდეს ამისთვის, ჩვენ გვჭირდება სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები და გვჭირდება ხელისუფლება, რომელიც
პირველ რიგში ემსახურება ქართულ ხალხს და არა რუსეთს, იმიტომ რომ რუსეთის დავალება არის და მოთხოვნაც რომ საქართველომ შეწყვიტოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი და ჩვენ ვხედავთ რომ საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ ფაქტიურად უკვე დიდი წარმატება, ასე ვთქვათ, ჭალებში დიდ წარმატებას მიაღწია ამ გზაზე, იმიტომ რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსი მხოლოდ ფორმალობად გვრჩება, ივნისში ჩვენ გვეტყვიან რომ მოლაპარაკებები არ იხსნება და მეტიც რაც უკვე მიღწეული გვაქვს უბიზო მიმოსვლა ევროკავშირთან, რაც მრავალწლიანი შრომის შედეგად იქნა მოპოვებული, მათ შორის წინა ხელისუფლების პირობებში მრავალი წელიწადი მიმდინარეობდა. ბატონო სალომე, ამ როდესაც ვიზა ლიბერალიზაციის გადახედვაზე საუბრობთ, უფლებას რო ეთქვა, რომ ჩვენ უარს ვამბობთ დავასრულებ, უარს ვამბობთ თავისუფალ არჩევნებზე, არანაირი უბიზო მიმოსვლას ქვეყანას არ ექნებოდა. ამიტომ ჩვენ დღეს ვგავართ ამ საფრთხის წინაშე და საქართველოს მეგობრები ამერიკის შეერთებულ შტატებში, ესტონეთში, ევროკავშირის სხვა ქვეყნებში დღეს გვეუბნებიან, რომ ისინი გააგრძელებენ ქართველი ხალხის მხარდაჭერას, რაც ამ შემთხვევაში გამოიხატება მათ შორის. სწორედ ამაზე მინდა ქაბატონ სალომე კითხოთ. რაც მიტაცებული აქვს სახელმწიფოდ, რომელიც ამბობს, რომ დემოკრატიული პროცესი აღარ აინტერესებს. როდესაც ქართველ ხალხზე საუბრობთ, დღეს პრემიერმა თქვა, რომ აი, როდესაცო სტატუსი მიიღო ქვეყანამ, იგივე ვიზა ლიბერალიზაცია, მუდმივად ჩვენი ოპონენტები საუბრობენ, რომ ეს ქართველი ხალხის დამსახურებაა, მაგრამ ამ შემთხვევაში თუნდაც ხელისუფლებაზე გაბრაზებული, ვთქვათ, ევროკავშირი უხეშად რო ვთქვა ესე, ანუ აღიქმება თუ არა, რომ ხალხს უნდა წაართვან ეს სიკეთე თუ ეს ესე მუხდა. ანუ როგორ გაიგებს ამას საზოგადოება, როგორ ფიქრობთ? თუ ეს ხალხის მიერ მოპოვებული სიკეთეა, ასე ვთქვათ, და ხელისუფლების წვლილი ამაში როგორ ჩვენ ამბობთ და არა. არა, მე არ მითქვამს, რომ უვიზო მიმოსვლის მოპოვებაში ხელისუფლების წვლილი არ არის. მეტიც, მე ვთქვი, რომ წინა ხელისუფლების წვლილია კიდევ უფრო მეტი, ვიდრე დღევანდელი ხელისუფლების, იმიტომ რომ ძირითადი სამუშაო გაკეთდა სწორედ წინა ხელისუფლების დროს და ქალბატონი ბოჭორიშვილი ჩემ შემდეგ რო იქნება ეთერში და 8 წლის მანძილზე ჩემთან ერთად მუშაობდა სწორედ უვიზო მიმოსვლის საკითხებზე და სხვა საკითხებზე, მასაც შეგიძლიათ კითხოთ, რა გაკეთდა როგორც ერთი ხელისუფლების, ასევე მეორე ხელისუფლების პირობებში. ოღონდ დღეს ამ მონაპოვარს, ასე ვთქვათ, ჩვენ თუ დავკარგავთ, ეს იქნება ბიძინა ივანიშვილის და დღევანდელი ხელისუფლების პოლიტიკის შედეგი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ ქვეყანა უნდა აკმაყოფილებდეს გარკვეულ კრიტერიუმებს იმისთვის, რომ მოიპოვოს ჯერ უვიზო მიმოსვლა და შემდეგ შეინარჩუნოს, ცხადია, რომ იმ, ასე ვთქვათ, პოლიტიკის განხორციელებაზე, რომელმაც ჩვენ მოგვაპოვებინა უვიზო მიმოსვლა და დღეს უნდა შეგვანარჩუნებინოს, არის პასუხისმგებელი ხელისუფლება. ამიტომ პასუხს ქართველი ხალხი, მათ შორის ამაზე მე იმედი მაქვს, ვთქვათ, შორის, რომ არ მივა აქამდე საქმე, მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ოქტომბერში შევცვლით რუსულ ხელისუფლებას და არ დავკარგავთ არც უვიზო მიმოსვლას ევროკავშირთან, არც უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, არც თავისუფალი ვაჭრობის ამერიკის შეერთებულ შტატებთან და არც იმ უზარმაზარ მილიარდობით დახმარებას, რომელსაც საქართველო ელოდება, როდესაც ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებები დაიწყება. იმიტომ რომ ქართული ოცნების ამოცანა არის, რომ საბოლოოდ, ასე ვთქვათ, ჩახსნას ყველანაირი ურთიერთობები დასავლეთთან, მაგრამ ქართულმა ხალხმა ხო ძალიან კარგად იცის, რომ ჩვენი კეთილდღეობის, დაცულობის და ამ ქვეყანაში მშვიდობის ერთადერთი გარანტია არის საქართველოსთვის მოპოვება საკუთარი მისთვის ნამდვილად კუთვნილი ადგილის ევროკავშირის სივრცეში. ოღონდ ამისთვის ჩვენ გვჭირდება ხელისუფლება, რომელიც ემსახურება ქართულ ხალხს, ემსახურება ევროკავშირში ამ ქვეყნის გაწევრიანების ამოცანას და არა ის ხელისუფლება, რომელსაც ტაშს უკრავს ყოველ დღე მოსკოვში სხვადასხვა დაბალი რანგის წარმომადგენლები პუტინისტური ხელისუფლების, იმიტომ რომ წარმატებით შლიან ჩვენ სტრატეგიულ ურთიერთობებს ამერიკასთან. კაპიტან სალომე, როდესაც თქვენ საუბრობთ, აი თქვით კიდეც, რომ იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ არჩევნებში, ვთქვათ, ვეღარ გამოიმარჯვებს ხელისუფლება. მოდით ამაზე მინდა გკითხოთ, მოდის არჩევნები, კარტიაზე ხელმოწერაც ვიხილეთ, რაღაც ლელოს პოზიციაც უკვე ცნობილია, იმიტომ რომ უკვე ცნობილია, ამაზე აღარ მინდა ბევრი ვისაუბრო, მაგრამ როგორ გეგმავს ლელო კონკრეტულად, რა თქმა უნდა, ყველა პარტიის სახელი თქვენ ვერ გკითხავთ, იგივე არჩევნებში ხელისუფლების დამარცხებას, ანი მხმების მოპოვებას, არ ვიცი, რასაც გეგმავთ და ვგულისხმობ რა სტრატეგიით წავალელო თქვენ პირადად თქვით, რომ გამსხვილებული პოლიტიკური ცენტრების შექმნა ოპოზიციაში არაუმეტეს სამისა. ანუ რომელია ეს სამი? მაგალითად ეს იქნება ნაციონალური მოძრაობა და მასთან დაკავშირებული პარტიები, ასე ხედავთ, ანუ რაღაც გახარია და გირჩი ამბობენ, რომ ცალკე იქნებიან და ლელო, რომელზეც ნუ ვრცელდება ინფორმაცია, რომ შესაძლოა ახალთან რაღაცნაირი კონფიგურაციით დავაგდეთ. ანუ
როგორ წარსდგება თქვენი პარტია არჩევნებზე, თუნდაც იმისთვის, რომ როგორც თქვენ თავად ამბობთ, რაღაც გამარჯვება მოიპოვოთ და ოპოზიცია მოვიდეს მერე კოალიციური მთავრობით ხელისუფლებაში. Мы фикрам, что დღეს ძალიან ნათელია, რომ საქართველოს ამორჩევლის დიდ უმრავლესობას სურს ხელისუფლების შეცვლა, თუმცა ასევე მნიშვნელოვან ნაწილს ამ ამორჩევლის აიამ ხელისუფლების შეცვლაში მათთვის არ იგულისხმება დაბრუნება, ასე ვთქვათ, წინა ხელისუფლების პირობებში. ანუ ორ პოლუსიანი პოლიტიკური ველი საქართველოში დაანგრია თვითონ ამორჩეველმა თავისი გემოვნებით. ამიტომ ცხადია, რომ დღეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ყველა ვისაც სურს ამ ქვეყანაში და ესეთი არის უმრავლესობა, ქართულმა ოცნებამ თავისთავად თვითონ ჩაიყენა იმ მდგომარეობაში, რომ ისინი აღარ წარმოადგენენ უმრავლესობის ხედვას ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ქართული ხალხის უმრავლესობა სურს ევროპული მომავალი. აი ამ ხედვის მატარებელი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალები ჩემი აზრით უნდა დაჯგუფდნენ იმ გვარად, რომ შეთავაზონ მრავალფეროვანი არჩევანი ქართულ ხალხს, მაგრამ ამავე დროს მინიმალურ ნიშნულამდე დაიყვანონ იმისი შანსი, რომ დარჩეს დაკარგული ხმები, რომელსაც მიიტაცებს, რომლის მიიტაცებასაც ეცდება რუსული ხელისუფლება იმისთვის, რომ შეინარჩუნოს პოლიტიკური ძალაუფლება. მე ვფიქრობ, რომ ამაზე ჩვენ ჩამოყალიბდებით უახლოეს მომავალში, მაგრამ ალბათ იქნება ეს, თქვათ, სალომე ზურაბიშვილის ირგვლივ, როგორც ეს კარტიაზე მოხდა, არის ის, რომ საცალკე კონსულტაციებით. Салом Зурабишвилис მიერ წარმოწყებული პროცესი ქარტიას რაც შეეხება, ეს არის განაცხადი, რომ ჩვენ სხვადასხვა პოლიტიკური ძალები თანხმდებით იმაზე, რომ ევროპული დღის წესრიგის შესრულება, ანუ ნახეთ ჩვენ რა მდგომარეობაში ვართ, ჩვენ ფაქტიურად ჩაგვეხსნა დღეს ევროპული მომავალი. ანუ ჩვენ დღეს საქართველოს აღარ აქვს ევროკავშირთან პერსპექტივა გაწევრიანების, მიუხედავად იმისა, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღეთ სულ რამდენიმე თვის წინ. მთავარი, რა თქმა უნდა, საერთო ამოცანა არის, რომ ეს დასრულდეს, ანუ რუსული რეჟიმის გაძევება მოხდეს ხელისუფლებიდან, რომ ჩვენ ევროპაში, ევროპასთან, ასე ვთქვათ, ვაჩვენოთ ევროკავშირს, რომ მზად არის საქართველო იმისთვის, რომ დაიწყოს გაწევრიანებაზე მოლაპარაკებები და სალომე ზურაბიშვილის მიერ შეთავაზებული ქართული ქარტია, რომელსაც არ მოაწერა ხელი ხელისუფლებამ, რომელსაც რუსული კანონი მიიღო ევროპული დღის წესრიგის ჩასაშლელად პარლამენტში, ამ ქარტიის მთავარი ამოცანა არის, რომ ჩვენ არჩევნებში კოალიციური ძალების გამარჯვების შემდეგ სწრაფად დავიწყოთ ევროპული დღის წესრიგით მოქმედება, მაგრამ ამის მიღმა ლელოს აქვს ცხადია საკუთარი ლელო იქნება თავის არჩევნო ნომრით, ანუ არჩევნებზე კაბოტონ სალომე და უნდა დავასრულო 200,000 სამუშაო ადგილის შექმნა და ცხადია, რომ ჩვენ ლელო იქნება წარმოდგენილი საკუთარი პროგრამით, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მათ ავუხსნათ, რომ ბიძინა ივანიშვილმა რო გააქვს რო 200,000 სამუშაო ადგილი ჩვენს ქვეყანაში და 250,000 ქართველი აქცია ეკონომიკურ ტოლვილად, ჩვენ შეგვიძლია რომ ეს შევცვალოთ და ჩვენ შეგვიძლია რომ ამაკლია აშენდეს სწორედ დასავლური ინვესტიციებით და არ გადავცეთ ჩვენი სტრატეგიული ობიექტი ჩინეთს, რომელმაც დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ხარს რეალურად არ უჭერს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას, იმიტომ რომ როდესაც ხარს არ უჭერ დევნილების დაბრუნებას ოკუპირებულ ტერიტორიებში, ესე იგი შენ ნაწილობრივ აღიარებ მხოლოდ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და ეს მოიტანა ქართული ოცნების პოლიტიკამ და ეს უნდა შევცვალოთ ჩვენ. ამიტომ ძალიან ბევრი რამ გვექნება გასაკეთებელი შესაბამისი ცვლილებების მერე და ამისთვის გვჭირდება კოალიციური შესაბამისი საერთიანი სამოქმედო გეგმა. მადლობა დიდი, რომ პასუხობდით ჩემს კითხვებს. სალომე სამადაშვილი ლელოს ერთ-ერთი ლიდერი გვერდებოდა და შეგვიძლია